კარგი, მოდი გადავდოთ გვერდით ყველა სხვა თემა. გადავდოთ გვერდით ასევე ჩემი გარკვეული პირადი უხასიათობები, პირადი მიზეზების გამო ვისაუბროთ ამ თემაზე, რაც თქვია, ცოტნე ივანიშვილის მიერ გაკეთებული განცხადება, ვინაიდან ამან ამხელა აჟიოტაჟი გამოიწვია, თანაც აჟიოტაჟი გამოიწვია როგორც ნაცებში, ასევე ასე ვთქვათ, ქოცებში. თუმცა ამ განცხადების ეს ორი ნაწილი, ერთ ნაწილზე ნაცები ამახვილებენ ყურადღებას, მეორე ნაწილზე ქოცები. თუმცა მე ორივეზე სავარაუდოდ გავამახვილებ ყურადღებას, ნაცების მიერ ყურადღება გამახვილებული ნაწილია ის ნაწილი, სადაც ცოტნე ივანიშვილი საუბრობს ძალადობაზე, რომ მოხდა ძალადობა და ის გმობს ამ ძალადობას, საუბარია აი მაშინ იმ საპროტესტო აქციებზე პარლამენტის არჩევნების შემდეგ 2024 წლის ამბებზე და ქოცები აქცევენ უფრო იმას ყურადღებას, რომ ცოტნე ივანიშვილმა ისაუბრა დისკუსიის აუცილებლობაზე, თუმცა და დიალოგის აუცილებლობაზე. აქ, რა თქმა უნდა, ეს ქოცების რაღაცა აღფრთოვანებული ნაწილი ძალიან აჭარბებს და იმ ადამიანებს, რომლებიც დაუშვათ ქართული ოცნების მხარდაჭერას აფიქსირებენ, თუმცა მაინც არ მოეწონათ ცოტნე ივანიშვილის საუბარი, ამათ რაღაც აი ძალიან გადაჭარბებული ეს აქვს, რა ქვია, აი ვისაც არ მოეწონათ ცოტნე ივანიშვილის საუბარი, ის არის რაღაცა ამ ქვეყნის მტერი, უბედურება, ჯანდაბა, დოზა. არადა ამ დროს ძალიან ბევრ ქართული ოცნების მომხრეს არ მოეწონა ეს საუბარი და აქ აქცენტი ძალადობაზეა, რაც არ მოეწონათ ქართული ოცნების მხარდამჭერებს, ეს არის ცოტნე ივანიშვილის მიერ აი მაგ განცხადების ის ნაწილი, სადაც ძალადობაზეა საუბარი. თუმცა ეს ასე ვთქვათ, მეხოტბეები და აღფრთოვანებულები ცოტნე ივანიშვილისა ამაზე საერთოდ ყურადღების მიღმატოვებენ და საუბრობენ მხოლოდ იმაზე, რომ ცოტნემ რაღაცა დისკუსიისკენ მოგვიწოდა. თუმცა მოდი აი თუნდაც ამ დისკუსიასაც მივყვეთ. როგორ წარმოგიდგენიათ დიალოგი და კი, ზოგადად საჭიროა დიალოგი, დისკუსია, კაია, შენ გენაცვალე, შენ იჭირე, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ დიალოგი და დისკუსია საზოგადოების იმ ნაწილთან, იმ ჯგუფთან, რომელიც გეძახით რუსებს. რუსებო, თქვენ მტრის და დავალებებს ასრულებთ, ტრებო, აი როგორ წარმოგიდგენიათ ასეთი ტიპის საზოგადოების ასეთ ნაწილთან დიალოგი. დიალოგი საერთოდ თავის არსში და დისკუსია თუნდაც მოიცავს ორივე მხარის სურვილს. იმ მხარეს თუ არა აქვს დისკუსიის და დიალოგის სურვილი, რანაირად უნდა შედგეს ეს დისკუსიას და დიალოგი. ასე რომ აი ცოტა არ იყოს ესე ვთქვათ გულუბრყვილო დავარქვათ ცოტნე ივანიშვილის ამ საუბარს, ამ ნაწილს, სადაც დისკუსიაზე და დიალოგზეა საუბარი, უფრო შორს არ წავიდეთ, მხოლოდ გულუბრყვილოთი შემოვიფარგლოთ, რამაც შეიძლება ძალიან ცუდი შედეგები მოიტანოს, ასე გულუბრყვილოდ ეგონა თავის დროზე ცოტნე ივანიშვილსაც, რომ ნაცებთან თანამშრომლობა შეიძლებოდა და კახა კალადეს თუნდაც და სადღაცა 2-3 წლის მერე მას შემდეგ, რაც ის ადამიანები, რომლებიც ვეუბნებოდით, რომ შეუძლებელია ამათთან თანამშრომლობა, ჩვენ მოგვიშორეს, ჩვენ გავწიეს, ჩვენ გავყვეტეს და ვიღაცეები შემოიკოჰაბიტაციეს იქ და 2-3 წლის მერე თვითონვე თქვეს, რომ ვახ კაცო, შეუძლებელი ყოფილა ნაცებთან თანამშრომლობა. იგივე არ დაგემართოთ, ბატონო ცოტნე, ასია თუ ისეა, იცით რა, ეს რაღაცა ქოცური მიმართულების საყოველთაო აღფრთოვანება, ეს რას სასწაული გითხრა ცოტნე ივანიშვილმა, თურმე დიალოგი და დისკუსია საჭირო ყოფილა, აქ არაფერი სასწაული არ არის. ჩვენ უბრალოდ არსებული ვითარებიდან უნდა გამოხვიდეთ და მე მგონია, რომ ეს მაინც ბავშვია, 17 წლისაა თუ რამდენიც არის, პატარაა რა ეს ადამიანი და აი ამ რაღაც საყოველთაო აღფრთოვანებას და წაკეზებას უიმე რა გენიოსი ყავხარ ცოტნე, რამე ცოტა ცუდი შედეგები არ მოყვეს შემდეგ და შემდეგ. მე მგონი ჯობია, რომ პირიქით ვიღაცამ ცოტა რაღაცა ჭკუა დაარიგოს, ბავშვია მაინც, რაც არ უნდა ივანიშვილი იყოს, მაინც ბავშვია. მაგრამ აი ახლა მივადექით თავარ ამბავს, ძალადობა. მოხდა ძალადობა და მე ვგმობ ამ ძალადობას, სხვანაირად უნდა მომხდარიყო. კონკრეტულად რა ძალადობაზეა საუბარი, რა ტიპის ძალადობა მოხდა. შესაძლოა ვისგან მოხდა ძალადობა, ჯერ აქედან დავიწყოთ. იქნებ პირიქით ამათ არ დაუკონკრეტებია. იქნებ პირიქით მომიტინგეების მხრიდან, დემონსტრანტების მხრიდან ძალადობას გულისხმობს, რაც ვიხილეთ ყველამ, ხო, ქვეებს, ბოთლებს, ცეცხლებს და დურბელებს და უბედურობებს ესროდნენ საათების განმავლობაში.
პოლიციელებს. იქნება ამ ძალადობაზეა საუბარი? კარგი, გავატაროთ. თუმცა, რა თქმა უნდა, ნაცებმა აღიქვეს ისე, რომ საუბარია პოლიციის მხრიდან ძალადობაზე, აგი მაგალითად გია ჭანტურია და სხვები, ბობოლა ესეთი გამორჩეული ნაცები, მამამისმა ხალხი აწამა და ეხლა ეს რაღაცას მე ზოგ ესე რა ქვია, ზერელებ ძალადობაზე საუბრობს, ვინ ხალხი აწამა? ვითხოვ 2 წელია, რომ დამისახელეთ ერთი ნაწამები ადამიანის სახელი და გვარი, წამებას ეს არის ჩვეულებრივი იურიდიული დეფინიცია, თავის განსაზღვრებები აქვს, რა მეთოდებით აწამა ივანიშვილმა ვინმე, ერთი კაცი მაინც. ეხლა რა ვქნა, ეგრე მოხდა, რომ ცოტნე ივანიშვილის მამას მე ვიცავ ცოტნე ივანიშვილის განცხადებისგან და ხა ცოტა არ შეიძლება, იცით, ესეთი რაღაცა. როდესაც ამბობ, რომ მოხდა ძალადობა და თუ გულისხმობ, თუ კი, მაინც ფრთხილი ვარ, თუ კი გულისხმობ პოლიციის მხრიდან ძალადობას და ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან ძალადობას, ეს ძალადობა უნდა დაკონკრეტდეს. რა ტიპის იყო ძალადობა კონკრეტულად? კი, შეიძლება რაღაც და ეს თვითონ კობახიძემ, დინარაძემ და რაღაც მას მაგ ადამიანებმა ლიდერებმა მაშინვე აღიარეს, რომ გარკვეულ შემთხვევებში მოხდა ძალის გარკვეული გადაჭარბება, მაგრამ ის რომ ეს იყო რაღაცა ესეთი სისტემური ძალადობა და ეს სხვანაირად უნდა მომხდარიყო და ეს უნდა ბატონო ცოტნე ამას თავისი არგუმენტები უნდა, ამას თავის დამამტკიცებელი სხვადასხვა საბუთები ჭირდება. ესე ჰაერზე ასეთი განცხადების გაკეთება მე მგონი არ შეიძლება და რითი ხართ აღფრთოვანებული ეს ოცნების ხომაგები, მე უფრო გამოდის რომ ვარ ოცნების ასე ვთქვათ კეთილისურველი ვიდრე თქვენ. ძალიან სახიფათო განცხადება იყო ეს, ზუსტადაც ძალადობა ქვია იმას, როდესაც ძალოვანი, ანუ უნდა გაირჩეს, რომ იქ მოხდა პოლიციის მხრიდან ძალის გამოყენება, რომელიც არავინ კამათობს და უნდა მომხდარიყო, სხვა გზა არ იყო, შტურმი მიდიოდა და რალქვების და ლოდების და ცეცხლების სროლა პოლიციელების წინააღმდეგ და ძალის გამოყენება, სხვა არის ძალის გამოყენება, სხვა არის ძალადობა. ძალის გამოყენება არ უნდა გადაიზარდოს მასიურ ძალადობაში. იმ წებას ძალოვან უწყებებს ეძახიან ასე, რომ ძალის გამოყენება დაშვებულია ძალადობაში გადაიზარდა თუ არა ეს ძალის გამოყენება და რაც მთავარია ჩვენს მომხრეებს 2 წელიწადი რო აძახებინებო არანაირი ძალადობა არ მომხდარა და ცილის წამება და აი გვაბრალებთ და აი რაღაცა და აი ნაცები განგებქმნიან ეს ამას და არანაირი ძალად მადლობა ჩვენს გმირი პოლიციელი გმირია და ამ დროს უცებ გამოდის ვიძინევანიშვილის შვილი და ლაპარაკობს რომ ძალადობა მოხდა და მე ამას გმობდა ეს ასე არა და სხვანაირად უნდა მომხდარიყო. აკ მინიმუმ უხერხულია. თუმცაღა ჩემთვის მაინც ასე თუ ისე ხა ცოტას დავიბრალებ როგორც პოლიტიკური ანალიტიკოსისთვის, უფრო საინტერესოა საიდან მოდის ზოგადად ეს თემა და რატო ბიძინა ივანიშვილის ენით და პირი, ბიძინა ივანიშვილის შვილის ენით და პირით იქ საერთოდ იმას მივაქცევთ ყურადღება, რომ იქ იყო ქართული ოცნების ახალგაზრდული შეკრება. ის გოგონა, ვინც ეს კითხვა დასვა, ის გამოწმე ცოტნე ივანიშვილმა ეს ისაუბრა, არ იყო ვიღაც ნაცი ან აკაცუკი, მაკაცუკი, ის თვითონაც ქართული ოცნების ახალგაზრდული რაღაც ორგანიზაციის წარმომადგენელი იყო. ესე იგი, მოდი შევთანხმდეთ, რომ ეს იყო წინასწარ, ასე ვთქვათ, მომზადებული კითხვა-პასუხი. ქართული ოცნების წარმომადგენელმა ახალგაზრდამ დაუსვა და ცოტნე უპასუხა. შესაბამისად ეს საჭირო იყო ამ მესიჯების გაჟღერება საზოგადოებაში და რატომ? ხომ არ მიგვანიშნებს ეს ყველაფერი უკვე რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების მზადებაზე 2026 წლის შემოდგომის ბოლოს, სადღაც ნოემბერში, რომელიც ალბათ სადღაც მაისის ბოლოს ან ივნისში გამოცხადება ამის შესახებ. აქვე გავიხსენოთ ისიც, რომ მაიკ რუბიო ამერიკის სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი დაგეგმილი ვიზიტია მაისის შუა რიცხვებში და ეს ყველაფერი ხომ არ არის შემზადება რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნებისთვის, რომლის დროსაც უკვე ქართულ ოცნებას თუნდაც ცოტნე ივანიშვილის და აი ამ ახალგაზრდული ფრთის სახით უნდა ჰქონდეს უკვე ასე ვთქვათ ახალგაზრდობის და ახალგაზრდობაში დაკარგული და მათივე უნიათობით, მათივე არასწორი მუშაობით, თორემ წესით არ უნდა ჰქონდეთ დაკარგული ნაცებმა გადაიბირეს, სადისტმა ნაცებმა გადაიბირეს ახალგაზრდები. ამის გამო ხომ არ ხდება აი ამის შემზადება, რომ ახალგაზრდების გული ცოტათი მოიგონ, ვინაიდან 2026 წლის შემოდგომაზე ჩატარდება რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები. მოდი გავაკეთებ ასეთ
თამამ პროგნოზს და რა ვიცი დაველოდოთ. მოდი აი გაბედულ პროგნოზს ვაკეთებ. დაიმახსოვრეთ ეს ვიდეო მაისის ბოლოს ან ივნისის დასაწყისში შეიძლება გამოცხადდეს. მადლობა ყურადღებისთვის.